თქვენი პირველი ქორწინება შეცდომა იყო? ცოტა ისეთი კითხვა. ქორწინება, ხო? კი. ეს პასუხი არის. Simartle. Gagiçirdi pasuk. Tuli ki tuha iyi olur. Mutlaka da metal. Odi mogu kevi. Ratom iko pirueli kordine başet. Stoma ratom migaç niye şenase? Me maksos şeni pirueli meugle. Ara çoğu ulu bivat. Xeroda. Sertot pirueli simgerit gayet no sazogado. Bamda argad maksos mismir şesurle bulu simgeri. Ara çoğu ulu bivat makond. Alian kargi periyodi maksos. Tkoen tanat xorobis. Ra moxta mera. Kiyo itsi ra. Sertot mese დავიწყებდი ამ ყველაფერს. ყველაფერი ღმერთისნებით ხდება ცხოვრებაში. Და სიტყვაზე მე ახლა რა პასუხიც გავეცი, შეცდომა თუ იყო, იმიტომ იყო, ესეც უფლისნება იყო. საერთოდ მე ვთვლი რომ არ საუბრობენ. Კარგი, ოჯახი დაინგრა. Არც ოჯახის დანგრევაზე და არც ანსამბლის დაშლაზე. სიტყვაზე მუსიკის მაგრამ რადგან ჩვენ აღიარე ახლა შეკითხვაში რომ ეს იყო შეცდომა, მე მიზეზი მინდა უბრალოდ მოვისმინო შენგან. Ну, ალბათ, იმიტომ იყო თუნდაც დაშვებული მერთისგან ეს განსაცდელი, რომ შემდეგ შემეფნა ოჯახი, გამختارიყავი ბრავალშვილიერი мама, ძალიან დიდი კომპენსაცია ქონდა უფლისგან შემდეგ პერიოდში. ძალიან ძიმე პერიოდი გამოვიარე მართლა. მორალურად ურთულესი პერიოდი გამოვიარე, რა თქმა უნდა, მაგას ვაღიარებ. მაგრამ აი მართლა ჯილდოდ მივიღე ის, რაც დღეს მაქვს, ჩემი მეუღლის სახით და ჩემი შვილების სახით და ამიტომ ვთვლი, რომ ასევე იმ ადამიანმაც ყავს მეუღლე, შვილი და თუნდაც ეს ორი ოჯახი რო ყოფილიყო, ალბათ თუნდაც იმიტომ მოხდა ის, რაც იყო. ის, რაც იყო, იყო და იმას ვერ შეცვლით ხო ისტორიას. მაყურებელი უსმენს ალბათ. იყო და არა იყო. ოჯახის დანგრევაზე ბევრი ადამიანი საუბრობს ამ გადაცემაშიც მათ შორის და თითქოს ახალი არაფერია ხოლმე რომ მოვისმინოთ ისტორია, მაგრამ იყო, არის მაინც რაღაცა სირთულე, რომელსაც შენ როგორც мама ძალიან განიცდი, მე ვიცი. ეს ეხება შვილს. კი, საერთოდ წვილის შეერთებაში, დაშორებაში არასდროს არ უნდა ჩაერიოს შემდეგი ადამიანი, მესამე, მეხუთე, მეათე. არავის არ აქვს უფლება არცერთ ოჯახის წევრს, არცერთ მეგობარს, არცერთ ახლობელს რომ ჩაერიოს, სულ რომ სინოდის წარმომადგენელი იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ავტორიტეტი და არავის არ აქვს უფლება ჩაყოს ცხვირი ავად და კარგად. ჩვენ შემთხვევაში ეს მოხდა. სამწუხაროდ მოხდა. რამდენი წლის არის შენი შვილი? ჩემი შვილი 12 წლის არის უკვე. როგორი ურთიერთობა გაქვს? თუ ურთიერთობა წლების მანძილზე სამწუხაროდ ისეთი ურთიერთობა კონდეს როგორც კი. ალბათ ყველაზე დიდი ტრავმა ჩემს ცხოვრებაში ის არის, რომ წლების მანძილზე ურთიერთობა ფიზიკურად საერთოდ არ მაქვს. მოკითხვის დონეზეც კი ვერ მაქვს, არ მაქვს არა. ბოლოს როდის კონდა ურთიერთობა შვილთან? შარშან წინ შემთხვევით მე და ჩემი მეუღლე ლივტის კარები და გამოდიოდით, ეს მოხდა სამედიცინო უნივერსიტეტში. გაიღო ლივტის კარები და ლივტის კუთხეში დგას ჩემი შვილი. ჩემთვის უცნობ ადამიანთან, ძიძასთან ერთად, თავის დედმამიშვილთან ერთად და რა რეაქცია ჰქონდა? სასწაული იყო ეს ჩემთვის. Ну, რა თქმა უნდა, ჯერ რამოდენიმე წამიანი საოცარი პაუზა იყო და ყოველთვის ჩემი მეუღლის ოცნება იყო ჩემი შვილის ნახვა, არა მარტო ჩემი. წლების მანძილზე და ერთი რაც გავაკეთე, აი ნებრივად ავტომატურად რაც მოხდა, მივედი და შუბლზე ვაკოცე და უთხარი რომ მამიკო მიყვარხარ და მენატრები. მას რა რეაქცია ჰქონდა, როცა დაგინახა მამათან? ბავშვსაც საკმაოდ ოღონდ იცით რა, მხოლოდ და მხოლოდ თან საჯაროს ისეთი შეცვა, მაგრამ აი შეხვდა მის მამას, რომელიც არის ძალიან ცნობილი კომპოზიტორი და მომღერალი და უცბად ლივტში აწყდება. რა შეგვიძლია? აბსოლუტურად შემთხვევით ცობა იყო ეს და ბავშვის სახეზე აი პირდაპირ გეტყვით ერთ-ერთი რაც შეიძლება ვთქვა, როცა მოვეფერე და უთხარი რომ მიყვარხარ და მენატრები, მეც და ბავშვის სახეზე იმ ხელას იხარუმა და რაღაცა თითქოს ბევრი რაღაცა ტრავმა მოეხსნა ჩემი ნახვით და მე რა თქმა უნდა და სხვათა შორის უდიდეს სიხარულთან ერთად რა თქმა უნდა
იმ პერიოდში სიტყვაზე დავლიე, დავჯექი ნასვამის საჭესთან, ავარია მომივიდა მეორე დღეს, რამის გარდავიცვა. მოკლედ, სტრესის გამო. იმ სიხარულთან ერთად, მაგრამ მე ვიტყოდი მაინც უფრო სტრესი და ტკივილი. არის და ის შეხვედრა იყო ჩემთვის შოკური. წარმოუდგენელია ახლა რასაც ყვები ჩემთვის მაგალითად მართლა ამოუხსნელია რატომ შეიძლება შენ არ ქონდეს შულთან ურთიერთობა. ეს ჩემთვისაც ამოუხსნელია, მაგრამ მე ამ თემაზე არ ვსაუბრობ. და რა ვიცი, ალბათ ღმერთის ნებაა ეს. შენ ხარ ამაში დამნაშავე? არა, დამნაშავე როგორ უნდა ვიყო მე ჩემი შვილისთვის სიკეთის და სიყვარულის მეტი არაფერი არ მიჩუქებია. უბრალოდ ну ბევრი მიზეზის გამო შეიძლება იყოს ეს, უბრალოდ მე ეს მიზეზი რა თქმა უნდა დღემდე არ ვიცი. რაღაცა ეტაპზე მე მივხვდი რომ პრობლემა არ გვარდებოდა და სამწუხაროდ ფარხმალი დავყარე და ვიცი რა, ჩემმა მეუღლემ გამიათვლა ის მომენტი რომ ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადადგა, რახაც მე ვაგვარებდი ამ პრობლემას. ბოლო ცდელობა ჩვენგან იყო ის რომ ჩემმა მეუღლემ დაურეკა, ჩემ ყოფილ მეუღლეს და თხოვა, რომ ჩემი ოცნებაა დათოს შვილის გაცნობა და მინდა რომ გონდეს ურთიერთობა ბავშვი ჩვენთან. იყოს ხოლმე ეს ყველანაირად მონიჭებული მაქვს წესით, სასამართლოთიც და საათები, დღეები ხომ აქვს. მე უბრალოდ ამას ვითხოვდი, მე ყოველთვის მეც არაფერს, მაგრამ და მოითხოვეთ ეს, მაგრამ იყო პასუხი ესეთი, რომ სანამ სრულწლოვანი და დიდი ქალი არ გახდება, მანამდე იქნება მისთვის ფსიქიკური ტრავმა და ნუ ეს ჩვენთვის გაუგებარი იყო, რა თქმა უნდა, ეს მიზეზი, მაგრამ ნუ მიზეზი იყო. ეს გამოც დღემდე ჩემ შვილთან სამწუხაროდ იმის მერე უკვე ისე მე თვითონ მივხვდი რომ ბავშვის ფსიქიკა მაგ დროს ინგრევა, ის გამიშვი, გამატარე და გამატანე და არ გაგატანდა. ეს პროცესები იყო დამანგრეველი ბავშვისთვის, ჩემთვის, ყველასთვის და ეს უნდა შეჩერებულიყო და სამწუხაროდ მივიღე ესეთი გადაწყვეტილება. ჩემთვის ძალიან მძიმეა შენ, მაგრამ აი ხდებოდნენ და ერთი მახსოვს ძალიან მძაფრად. შემთხვევით საახსრულებლო ბიუროში შემხვდავ მათ, სადაც ბავშვი ცხოვრობდა, იქაური მეზობელი და ამ ქალბატონმა მითხრა რომ ყოველ დღე რომ გამოდივარ რომ სახლიდან რომ მეკითხე, ან მკითხეო შენ შვილს რომ რას აკეთებ თამარ და მიპასუხა რომ მამიკოს ველოდები. პატარა ماشي პატარა იყო, იყო ალბათ 3 წლის ალბათ და ეს იყო ჩემთვის ყველაზე დამანგრეველი ამბავი, რაც მეზობელმა ეს კიბეზე შემხვდა იქ საახსრულებლო ბიუროში და მომიყვა და აიც ბავშვისთვის ამას დიდი ტრავმა არაფერი არ არის და არავის ტერს არ უსურვებ მოკლედ ოჯახის დანგრევას, მაგრამ უფლის ნებით კიდევ ვიმეორებ, ალბათ ესე იყო საჭირო აუცილებლად და კითხვის პასუხიც ჩემი ეგ იყო. უბრალოდ ჩემი და ჩემი შვილის ის შეეწირა, ჩემი ხორცის სულის ნაწილია, სასწაულად მღერის და რა ვიცი, მიმართავ რომ ძალიან მიყვარს და მე არ ჩქარობ. მე ისეთი ნაბიჯი გადავდგი წლების წინ, რომ მასთან ურთიერთობა ვეღარ მაქვს, რომ არ ჩქარობ არაფერს, უბრალოდ ველოდები, რომ ეს შემთხვევით მაინც მიყვარს და მე ნატრება სულ.